დროც მოვიდა რადიო იმედი და მისი გავრცელების არეალი მთელი საქართველო, სადაც ოკუპირებული ტერიტორიები საუბარს გვიყურებს და გვისმენს. არჩევნებზე ხომ მიყავით ბატონო მოსკოვაზე? აბა როგორ მოქალაქეობრივი ვალია ჩვენი? აუცილებლად. რომ ეს ყველაფერი იმედია, ყველაფერი კარგად დასრულდა, დასრულდება კიდევ უკეთესად და წავალთ წინ. მეორე ტური გვაქვს წინ 30 ოქტომბერს. მე რა, ადრეს ქონია ჩვენ უკვე გამოცდილები ვართ, ხალხი უკვე ცოტა ბრძენიც გახდა და ანკენ გამომნარა ყველაფერი წავალთ წინ. Თავარი არის განწყობა, თავარი არის ურთიერთპარტიის ცემა და სიყვარული. ეს არის უმთავრესი. ეხლა ჩემოკარგებო, რა ტენდენციები გველოდება, საინტერესო კვირა, უდავოდ, ოქტომბერში შევედით. ოქტომბერი, მოდით ასე ვთქვათ, თვლიან დრო დავახასიათოთ. აქ ჩვენ გვაქვს ორი ჩავარდნის ზონა. ანუ ყოველთვის გვაქვს სინუსოი და აღმავალი ფაზები და დაღმავალი ფაზები. როცა დედამიწა შედის პოზიტიურ ენერგოველში, გეომანტია მაღალია. გეომანტია მაღალი ნიშნავს რას, რომ ჩვენი სისხლი მუშაობს კარგად, გადასარევოთ, იმიტომ რომ ხსენებათ, სისხლში არის ფერომი, რკინა და ძალიან მნიშვნელოვანი ეს რკინა რეაგირებს გეომანტიის შეცვლაზე დედამიწისა. აქედან გამომდინარე, როცა იცვლება გეომანტია დედამიწა უარყოფით ველშია, აი მაშინ ეს ფერომი ზეგავლენას ახდენს, რეაქციას აძლევს სისხლი და შეიძლება ამისაც წნევის მატება ანკლება ხდება ამ დროს და დისკომფორტი უქნება ადამიანს. როდესაც დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია, მაშინ სისხლის შვიდად მუშაობს, სიზარღვოვანი სისტემა ნორმალურ მდგომარეობაშია და ადამიანს გასცილებით უფრო მეტად უადვილდება ცხოვრება. ჯანმრთელობას უფრო მდგრადია. ამიტომ ხასუს ვამოს, ჩვენ გვაქვს სინუსოი და აღმავალი ფაზები, როცა იცვლება სწორედ გეომანტია. ერთ რა მე უნდა ვიკითხო, რა სავარაუდოდ მაყურებელს საინტერესებს. როდესაც მაგალითად შემოდგომა, აი წვიმს ეს დღეები, ამ ზე არ არის უპრობელია ნესტი. ნაკლებობას ორგანიზმი ბუნებრივია განიცდის, მაგალითად დ-ვიტამინის, ხო? ასე დროს რამდენად ქშველის აი ეს კოსმოსური ენერგია და აი ზოდიაქოებიში როგორ საკვირველია, ხა უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენ ზუსტად ამიტომ საუბრობ, ვინც გაფრთხილებულა შეერაგებულია, რომ ვამბობთ რისთვის ვამბობთ? ვამბობთ იმისთვის, რომ წინასწარ ადამიანმა იცოდეს, დაუშვა თუ მას პოზიტიური, ხა ვერძი ძალიან აქტიურია. Amas, ehla, amas, aminti arī mokmedebs, amas, gansau, ārā, tkven main šīda energija gāpt, imdenā glieri. Qvela pers gadalakhot, magram, ehla visas kritikuli periodi ak daušva da upro rtulat arī misi sakme, un daušva da igive morils, ehla echeba sakme rtuli periodi. Energotonusi ecema, pavli mtrebis shemuteva, ჯორები ინტრიგები, ძველი შოუსრულებელი, ვა ყველაფერი აი ახლა შემოუტევს, ხო? რასაკვირველია, მაჭირდებათ ახლა უფრო შვიდ ცხოვრების რიტმზე გადასვლა, მეტად გამოძინება, ორგანიზმის დასვენება. ხელი უნდა შეუწყოთ თქვენ ამ დროს, იმიტომ რომ ორგანიზმს უჭირს ამ შემთხვევაში, ხო? ამედით იცვლება, ამედით ცვლა რა არის? ამედით ცვლა სწორად იცვლება ხშირად წნევის შეცვლას, ხო? ზოგი რეაგირებს, ჩვენ ვიცით, მეტეო ლაბილური ადამიანები არსებობენ, ხო? რომ ეს ზოგი ვერიტანს სიცხეს, ზოგი ვერიტანს სიცივეს, ზოგი ვერიტანს აუშვათ იგივე ქარს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ამის გათვალისწინება აუცილებელია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რა როგორი მეტეოლაბილური ადამიანი ხარ. თუ თქვენ ცუდად იტანთ მაგალითად ცვლილებებს ამიდის, ესე იგი წნევის კონტროლი აუცილებელია იმ ადამიანისთვის. ნუ შეიძლება უცებ წნევა ავარდეს იმ დონეზე, რომ შეიძლება გულ-სეზარღვოვანი სისტემა დააზიანოს. აქ რასაკვირველია მშვენე კვების რეჟიმი. უფრო მეტიც გოდერძი, მე გეტყვი სხვა რაღაცას. კვების კულტურა, ამაზე სხვა შორის არავინ არ საუბრობს. საუბრობს აი რა არის მაგალითად, ნუ რა შეიცავს, რა ვიტამინებს შეიცავს ესა თუ ის საკვები და შემდგომ, მაგრამ არავინ არ საუბრობს ხელებენზე, მაგალითად, რომელი საკვები რასთან მიდის ერთად და რომელი არა. საქართველოში ადრე ამას ითვლისნა, უფრო მეტიც, რომელი ღვინო მიდის რომელ საკვებთან. ეს დავკარგეთ, ეს კულტურა გესმის რა შეიძლება? არა და მნიშვნელოვანია, რატო? იმიტომ რომ თქვენ როცა ერთად მიიღებთ ნახშირწყლებს, მაგალითად კარტოფილს და ამ დროს ხორცს, ხორცი და კარტოფილი ურთიერთწინააღმდეგობაშია. კუც ჭირდება 8 საათამდე, ამ დროს როგორმე დაამუშავოს ეს აბსოლუტურად განსხვავებული პროდუქტები და ხშირად ტოქსინები ჩდება კუჩში და ეს გადადის მერე სისხლში. სხვა საქმეა, რომ ადამიანი მეუბნება, რა გემრიელია. შეიძლება გემრიელია, მაგრამ საზიანო ამ დროს, ხო? ამიტომ კატლეტი და პიურე. ხო, აი ესეთი რაღაცის გათვალისწინება, ვითომ არაფერი, მაგრამ ნიშნულად ხართ წარმოედგინე, ჩვენი კეიფები რითია, ასე ვთქვათ, რწური და ცუდი. ხო, ზოგადად კეიფი გადასარევია, მაგრამ ადრე იყოს ვაჩვენს ეს კულტურა, მე ჯერ ბაბუაჩემიდან ვახსოვს, რომ აი რომელი ღვინო რასთან, რომელ თევზთან მაგალითად, ხო? რომელი დაშლის პროდუქტი. ზუსტად იცოდნენ, რატო რომ ეს კუძზე მოქმედებდეს დადებითად. ეხა ჩვენ ყველაფერს ნამცხვარია ის არის
ეს ყველაფერი ამ საწყალ კუჩში კიდევ ემატება ამას გაზირებული სასმელი, მოგესალმებით გაზირებული გარემო. გასაკვირველია და მე რაიწება კუჭის პრობლემები და ათასი სხვა რა. ადამიანს საკვების მიღების შემდეგ ერთ რამეს გეტყვი, მთავარი პრინციპი სწორი იყובება თუ არა. არ უნდა ეძინებოდეს. მერეკეთ უნდა მოზღვება კონდეს. ენერგიისა და კარგად იმუშაოს. თუ მას ეძინება, გაითვალისწინებთ არასწორი ყובה, ესე იგი, ზედმეტი ენერგია დახარჯი ამ დროს კუჭმა და ამ ენერგიის აღსადგენად ორგანიზმში შეიძლება ზილი. ამას გეუბნებით. გამძღარი არ უნდა იყოს კუჭი. ხო არა, არავითარ შემთხვევაში ოდნა ყოველთვის უნდა ხშიოდეს, ისე უნდა ადგე, ხო, მაგრამ ხო, ამის კონტროლი ძალიან რთულია. ჩვენთან რასაც ჩვენთან ვირიქით ბოლომდე თუ ესე იგი, ზოგი დგება ماشინ მე ხარ, რამდენი შევშთე, რომ ეს ხარ სუნთქავს. ერთი სუნთქა რო უჭერს, უკვე ცუდათა არა. აი, ანუ ახლა იმედია მოსახლეობის ცირე ნაწილია ასეთი. ვერ გეტყვი, მე შეთავაზე რომ ცირე ნაწილია, მაგრამ მე ვიცდო ბევრს. საკმაოდ ზოდიაქოს ნიშნები ყოველთვის წერენ ადამიანები და გთხოვენ რომ ბევრი დრო დაუთმოთ, განსაკუთრებით ბოლო ნიშნებს, აი ჩვენ დღეს. სწორედ გვინდა რომ გამოვყოთ ეს ბევრი დიდი დრო, თქვენ კი ბატონო, ძალიან სასიამოვნოა. მე ახლა როგორი კვირა მე ვარ მალაპარაკე და მაგაზე როგორ დაგზარდებით რაზე საუბარი. ეხლა ჩემო კარგო, პირველში რადგან ჩვენ დავისკეთ სწორედ აი ამ გეომანტის მნიშვნელობით, ასე ჩვენ მინდა გითხრა რომ ორი ჩავარდნის ზონა გვაქვს ამ თვეში. ეხლა პირველი არის ხვალიდან 5 რიცხვიდან 12 რიცხვის ჩაფრით ოქტომბრისა, დედამიწა შედის უარყოფითად რგოველში და მეორე მერე გვექნება ცოტა მოგვიანებით უკვე 22 ოქტომბრიდან დაახლოებით 29 ოქტომბრამდე. აი ეს ორი ნეგატიური პერიოდი და არჩენ პერიოდები დადებითი. ამ დედამიწა პოზიტიური ნარგოველში. ახლა როცა ახან ჩვენ შევდივართ უკვე ხვალიდან ნეგატიური ნარგოველში, ეს ნიშნავს რას, რომ რთულდება ურთიერთობა, რთულდება კომუნიკაციათან, მერკური გონების და ინტელექტის კომუნიკაციის მართველი პლანეტა 18 ოქტომბრამდე უკუმავალია, რეტროგრადულია. რაც გეუბნება, დაუბრუნდით ძველ იდეებს. შოუსულებელ რაღაც იდეებს, რომელიც არ წარიმართა ეს როგორც ქენეს თურთ, აი ეს გამოასწორეთ, ნახეთ რამ შეაკავა მისი მსვლელობა. დაუბრუნდით ძველ ურთიერთობებს, რომელიც რატომაც ან გაწყდა, ან არ წარიმართა ეს როგორც ქენეს თურთ, ეხლა ამის დროა. აი 18 ოქტომბრიდან დაიწყება უკვე ახალი იდეების რეალიზაციის შესაძლებლობა. ეხლა უფრო მეტი საცობები მოიმოდებს, აუცილებლად არ მარტო, იმიტომ რომ სკოლები იხსნება და საბავშვო ბაღები. კოსმოსი მართავს ამას და აქ უკვე რთულია, იგივე დავშეთ შეიძლება ადვილად გაფუჭდეს მანქანა, ძრავა დავშეთ, იგივე კომპიუტერმა აურიოს, პროგრამულმა სისტემამ, აი ეს ყველაფერი რეტროგრადული მერკურის დროს შესამჩნევია. ეხლა ამას ემატება ორგუფთიანი რგობელი, ესე იგი, ჯანმრთელობა საოცრებად ყურადღება, როცა ენერგოველი ვარ ყოფთ, მეორე ცვლილებები, ხასიათის საცვლილებები, ასე ვთქვათ, გულსეზარღვანი სისტემისა და წნევისა მატულობს ამ დროს, ამიტომ ცოტა მეტი ყურადღება დაუთმოთ, იგივე დავშეთ, დისკომფორტი გაქვს, თავის ტკივილი გაქვს, რაღაცა გაქანავებს ზოგს, აქანავებს, როცა დაბალი წნევა აკადემიას, ხო? აუცილებლად ნახე წნევა და შესაბამისი პროფილაქტიკა მიიღეთ. აი ეს გავითვალისწინოთ, ესე იგი, ეს კვირა ამ ხრივ რთულია. ხა რა გვაქვს კიდე მნიშვნელოვანი და რა რთულებს ამ კვირას? 4 შაბათი დღე, ანუ 6 რიცხვი ახალმთვარეობა. ახალმთვარეობა ხდება სასწორე ზოდიაქოს ნიშანში. ეს არის მზის და მთვარის ენერგიების შეერთება, ზუსტად გვერდი გვერდ ჩდებიან ისინი სასწორში და მზე და მთვარე თავის ენერგიებით არ მეგობრობენ. ანტაგონისტები არიან. მზე არის პლუს ენერგიის მატარებელი, მთვარე მინუს ენერგიის მატარებელი, ერთად რო ხდებიან ანტაგონიზმი აქვს და დიდი ბრძოლა. აიქნა გამომნარ, როცა ეს მოვლენა ხდება ახალმთვარეობას მოეხსენებათ, გალეხიც კი წყალს არ უსხავდა ტრადიციულ სცენარებს, იმიტომ რომ ადვილად ლპებოდა. ახალმთვარეობაზე ღვინო არ იწურებოდა. არაფერი ნიშნავს სახლი არ შენდებოდა და ასე შემდგომ. ეს წინაპრებმა კარგად იცოდნენ. ამიტომ ახალმთვარეობა ნიშნავს რას, რომ მაქსიმალურად უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს საკუთარ ჯანმრთელობას, არავითარი ახალი მშვენი საქმე არ დაიწყოთ. შეგვიძლია დასახოთ, მაგრამ ნუ დაიწყებთ. ეს არის პერიოდი, როდესაც კარგია რისთვის სასიამოვნო და მეთან კომუნიკაცია. ხა ზოგს გონია, რომ ახალმთვარეობაზე არ უნდა ვისუნთქოთ. არა, ჩემო კარგებო, ესე იგი, მე ვინდა რისი თქმა. ახალმთვარეობა ეს არის გწოდებული სატანური დღე. ანუ უარყოფითი მაცდუნებელი ენერგია ბევრი. ამიტომ ცდუნებების მაგალითად იგივე შეიძლება ადამიანი ადვილად თაყვეს თავის უარყოფითვისებებს და ისევ ვერ გაიგოს რატო. თუ როგორ მოხდა ეს რამაცდუნა. დაუშვათ, აქედან გამომდინარე, არავითარი აქვს ზედმეტი საკვების მიღება. პირიქით, ახალმთვარეობაზე ამბობე რომ უმჯობესია აქ ცოტა თავი შეიკავოთ საკვების და ორგანიზმი გადადის თვითგანწმენდაზე ამ დროებში. ამასთან ერთად ახალმთვარეობაზე არავითარი ამათი არავითარი საქმის გარჩევა, არავითარი ხელშეკრულებების დადება. შეიძლება ხელშეკრულება აცთუნებას ამაშია, დადო, მოილაპარაკო, მაგრამ მე არ ამუშავებს. დარგა გახსნდება, რომ ახალმთვარეობიდან დაიწყო. ამიტომ წინაპრებმა იცოდნენ, ახალმთვარეობა უნდა გავეროთ შვიდ და წყნარად.
Arăvit are zădumeti alcoolului să spună, că și la zan aerios tu ești adamias, narcoticul nertebi, ara, escola feri zan, ara adecvatul scunis, am perioadă și când se utrăit adamias, ai se dat zoc sere, va tu ești magram, ai se dros, tito startot verga, avera, ai se tu prometiți, urat că băi ce stau, să ai și ad gamigi, ai se ti momenti, rog, desat, zvoli me uneva, să ai morgamus tili, rog, ați varu, ți rada mi marta, intruis, magram, ai ragața, am avut gaviti și era, s-a dat ragați cu adrab și gada, vide, haze, da, ori am vaktine. Ho, ai să te ragați să vechteva, veraxna, ramovine. Ai să te ragați să vechteva, da, amitom, ne mindact hotro, aha, în toare obazi. Panica chiar uinda, și și chiar uinda, pirikit, sore, mă pun de basa, ci nu, nu, când de turtia, după sasiona, da, merg, tan, gibaton, rame spectacli, nahet, cargi, filmi, sasiona, muzica, și el va fost concert, iar ragața am da guarida, ragața da debiti unde și am uitat, tratul, aha, am bumen, asta este rogă și rogă și aptă, uita, aha, în toare obazi, se gava, și am de ghi, erti, tve, și am de cahal toare obazi. Și aptă, uita, pozitiv urat, da debiti ganz probabil, sasiona, da, merg, tan, ca turtia, tova, ai mașină, ești tu, ești tu. Ești tu, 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 ești Venera, sicuarul este halon, nu este martorul planetă. Romeții se hla, ulumobel, da, zam, nebian, muriel și am, odie se tot, paraskev, stover, muriel. Asta gata de șildosti, zodiacul și te poți scut. Venera, da. Noembram de. Este gesta, da, și am uitat, s-a scut la cargi, am uitat. Șildosani, bogasani, bătaru, colaz optimistia, da, uite, tache, da, nino, chiarul e nișania. Anu, piradur, te-a tot, ehla, seriozul, bada, muriel, se cvian, bada, sarcastul, gada, ragața este, tot am zime energie, Martalia Venebiani, Morielia, Magram, S, Gadeina, Slus, Rashim, Hierule, Bashi, partnerul. Dar Morieli, cu țarmoi, Knevs? Nu, arare, Gamoric, Holeha, Ola Perișele, Ba Mohte, Șemu, Cargo, Magram, mai trebuie să o cuvene, Raikir, Gadadis, Simșu, de Ketu, Șubile, Bacina, Plaza, Modis, optimismi, Cina, Plaza, da, ai ca să o trebuie, surovi, uite, ba, taxa, spau, Ocleleps, Gzaurobisa, Gzaurobisa, Urtier, Tobisa, Adamian, Eptan. Hoi, Torahom, Mercero, Naho, ce am o cargo, Goderzi, simbolica, Fildosni, Saisar, Adamian, Kentauri. Romul Sadrat, ai șoreu, Sadrat, Samkaroev și Isuris, ai Misarsho. Este o istorie, meuț nebetasuve, nișane, nișane, misavața sulece, smaciune, care se amba romantico, se tau se mureho, și în care gătiți să se așeze. Iți rogoria, David, urtia tu bați, nu mă proactivuri, pro energiuri, pro chiaruri, pro contacturi, pro ai mugzauro basta, siar, utan, urtia tu basta, dacă și e bolida. Avem un cargă, samartlianu bați, mă imate, să faci ceva, zeal, mă valdonez, iaițeus. Avem cargi perioade, Venera, stai, uketesi, am și udat să-și opna, vitre morielși. Martalia sexuală, vreți perioade cu prozliere, am morielși, magram, și udat să-și arunci. Odit, ca tam speru, zese, cikneva, normi spargleși. Ai smogle nebi, ce am gok, ehla, am cu eridan, ehara, ce am cu zodiacos niște, suicept, nino zodiacos niște, verzit. Verzi, hoarna, hulot, activuri, energiul, inițiativi, ania, ehla, imitoro, sastori, zodiacos, gadis, hairis, nișans, mze, da, hairi, haro, miușva, cecctan, că iți rogor, gizgizeps. Am uitat, gizgizeps, nisen, imitom, actuale, mi-a dat, nahera, gizgizi, modis. Ehla, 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 ehla,
ბურა შეიძლება 8 საათი ძილი და ანელა მიდის ახლა ადგენა ეტო ტონუსი დაბალია თქვენ ვერიქით 6-4 საათში უკვე ხართ სრულ ფორმაში მოდი ესე ვთქვათ იმდა სტრაფად ხდება ორგანიზმის შესაძლებლიანი პროცესი პერიოდი ზოგადად კარგია მოდი ესე ვთქვათ მაგრამ როცა ჩვენ ვამბობთ რომ ნეგატიური პერიოდის ზონა ამ პერიოდში ყველა საათ წყალქვეშა დინებები აი წყალქვეშა დინებებს მე ვცეთ ყურადღება რომ ეს არ გადავიდეს მე შეცდომაში ამ პრობლემაში ამ კონფლიქტში აი რა გაქვს შენ წყალქვეშა დინება ეს არის სულ სტრაფობა იმდენად ენერგიული, იმდენად კარგად მიდის საქმე, იმდენად სტრაფად უნდა ყველაფრის მოგვარება და მე მაინც მაგარი ვარ, ეს ხო საყვარელი ფრაზაა ცეცხლის ნიშნებისა, რომ გადადის სულ სტრაფობაში. სულ სტრაფობამ შეიძლება შეცდომები დაგაშვებინოთ. აი ეს არის მთავარი თქვენი წყალქვეშა დინება, ამიტომ ნუჩქაროთ ამ პერიოდის განმავლობაში 12 რიცხვის ჩათვლით. ეს არის თქვენი ასე ვთქვათ აკილევსის კუსლი, რომელმაც შეიძლება გადაგიყაროთ წყალში იმხელა სამუშაო. მაგრამ კონტაქტები, შეხვედრები, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღება, პარტნიორული ურთიერთობების დალაგებაც კი კარგია, მაგრამ აი პარტნიორული ურთიერთობებშიც კი სიჩქარე შეიძლება გახდეს დაპირისპირების საბაბი. აი ახაც ვიღოთ ცოტა ყურადღება და ფრთხილად და მეტომა ეს თუ ახლა ისეთი ჩვენში ყავს ვერძები, რომელიც აპირებენ ქორწინებას, ასასკვლავურ ურთიერთობებში არიან, ნუჩქაროთ ამ კვირაში გადაწყვეტილების მიღებას. ნუჩქაროთ პარტნიორთან მიმართებაში არჩევანის გაკეთებას. ამ ხრივას ვიღოთ მოდა ცოტა ფრთხილი, რომ აი ახ შეცდომა არ დაუშვათ. სხვა ხრივ, ვიმეორებ, ფინანსური კუთხით, პროფესიონალური განვითარების კუთხით, თქვენი პოპულარიზაციის კუთხით, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ეხლა რა შეიძლება კუროს? აქ საწინააღმდეგო სიტუაცია გვაქვს. კენდროგოტონუსი დაბალია, გურო სჭირდება აღდგენისთვის მეტი დასვენება, არავითარი ახალი საქმე, მნიშვნელოვანი გრანდიოზული პროექტები, დიდი პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავს და სარისკო მოქმედება. აქ შეცდომის ალბათობა მაღალია და ენერგიაც შეიძლება არ იყოს. ამის ყველაფრის ბოლომდე მისაყვანოთ. ამიტომ ჯობია ყოველდღიური საქმეები შემოიფარგლოს, თავისი ვალდებულებები შეასრულოს ან ძველი საქმეები დაასრულოს, შემოქმედებითად იმუშაოს კი ბატონო გადატვირთვის გარეშე და ჩვეულებრივად გაიაროს ეს პერიოდი სერიოზული მიმეორებ საქმეების წამოწყებების გარეშე. Arăvit are seriozul capital de bani de bani. Maximul diplomatia martebs, colegeptam i martebaș, partnereptam i martebaș, nu i kneba zedmit at histi, mi toro, ti to nat sota neurozul e hteba, de irule copia de mene bis neurozit sota moi martebs, șem de cuira și da, es mi zganțco baza negativ urat bucanebs. Tan matulos mi si sapir mo se ciute. Rasa cir de bau, cel mai urat reba. Ai sa ai scalcoșe din abebe. Mașinul proșu dat gaiole sam periods. Tupebi, არანახულად შარმიანი, არანახულად ქარიზმატულია, ძალიან მიმზიდველია, ძალიან აქტიურები, ენერგიულები, ლაპარაკობენ, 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 აუ, ერთი მეორეზე საინტერესო თემები ვერ აჩერებს, ვერავი. ეს ნიშანი ხა ძალიან იზიდავს ყველას, გესმით, იმიტომ რომ ხა ბაგაჟი ტვინის არანახულად დიდია, გესმით, და მე ყოველთვის ვამბობ, რომ ამ ნიშანმა შეიძლება ერთ საკითხი არ იცოდეს, არცერთ საკითხი არ იცოდეს, მაგრამ 100 საკითხი იცის და ეს საკითხი, 100 საკითხი შეიძლება მოგაყაროს 5 ნახევარში. გაგაოგნოს, აი ამაში არიან დიდო სტატები. ამიტომ ტყუპებო, შემოკარგებო ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი ჩვენს პარტნიორული ურთიერთობების სასხვაო კონტაქტებისათვის, სხვა სხვა ლატარეებში, კონკურსებში მიღება თქვენთვის ახლა ძალიან წარმატებულია. თუ ხართ ჩართული სპორტში, ბიზნეს საქმიანობაში, იურისპრუდენციაში, იქნებით ძალიან წარმატებული აგრეთვე ადვოკატები და შემდგომ შეუძლიათ მოიგონ ძალიან საინტერესო სასამართლო პროცესები. სხვა ის იმდენად კარგი ორატორული და გონებრივი შეხამება აქვთ ახლა მონაცემებისა. მაგრამ მე მინდა მაინც ვთხოვოთ, რომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით, განსაკუთრებით შვილებთან მიმართებაში და პარტნიორებთან მიმართებაში. კი პერიოდი ზოგადად ძალიან კარგია, ხელსკოპს იდეების რეალიზაციას და თქვენს წარმატებებს, მაგრამ აქაც თქვენი ცოტა ზედაპირულობა, ფლირტისადმი მიდრეკილება მოიმატებს, რამაც შეიძლება გააღიზიანოს თქვენი პარტნიორები. აქ შეიძლება ეს გახდეს დაძაბულობის ფაქტორი. ამიტომ მიაქცეთ ცოტა ყურადღება და თქვენ სიტყვებს. ახლა 19 სიტყვას რო ადამიანი ისვრის წამში, იქიდან 1-2 შეიძლება უტაქტო იყოს. ხო და ამან შეიძლება პრობლემა გამოიწვიოს პარტნიორთან. ამიტომ გთხოვთ, რომ ცოტა მეტი დიპლომატია და ყურადღება იმას თუ რას აკეთებთ, როგორ მიმართავთ ადამიანს, რომ ეს არ გახდეს ხელი შემშველი ფაქტორი. ახლა გერჩხებები, გერჩხებების ენერგოტონუსი აშკარად კლებულობს, ამიტომ მათ შეიძლება მეტი დასვენება აღდგენისთვის, არავითარი კონფლიქტური სიტუაციების შექმნა ოჯახში, ახლობლებთან, ნაცისებთან ურთიერთობა შეიძლება ამ კვირაში დაიძაბოს. იღავით ყურადღებით, არა და ეს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გერჩხების შემშველისთვის არის ოჯახური ნაცისაური სტაბილურობა. აი აქ შეიძლება სიტუაცია დაიძაბოს რაღაც საკითხის გამო, მათ შეიძლება მემკვიდრეობითი საკითხი იყოს სიტუაცია კიდევ უფრო მეტად გართულდეს, აქ შეიძლება კამაც კონდეს ადგილი. აი ამ ხრივ იყოს ცოტა ყურადღებით. თან ტონუსი დაბალი გაქვთ, გაღიზიანება ესე იგი მაღალია, ხასიათსვალება მატულობს და თან მოდის ახომთვარეობა. ექვსში, როდესაც კერჩხებები განსაკუთრებით მძიმედ
განიცდიან და აქ ძალიან ეცვლებათ ხასიათი, ძალიან გაღიზიანებულები ხდებიან. ესე იგი, ჩემი თხოვნა ყველასთვის, ვისაც ყავს სახში კირჩხიბი. ესე იგი, თქვენ შეიძლება 5-ში, 6-ში იგზნოთ, რომ უცებ რაღაცა ხასიათზე არის თქვენი შვილი, ან დაახლოებით თქვენი მეუღლე რაღაცა, ყოველგვარ მიზნის გარეშე. და ამ დროს რა უნდა ვქნათ? ცოტა ხანი დაანებეთ თავი. Ac nu e gătit, რა მოგივიდა, ვინ გაწყენა, არავინ არ აწყენა, თვითონ არ იცის რა მოვიდა, მთვარის ენერგიის ზეგავლენა დიდი. Და რადგან ხდება ეს მთვარის ენერგიის ზეგავლენა, ეს ნიშანი იკეთება საკუთარ თავში, იბოჭება, ცოტა შიში უჩდება და ღიზიანდება კიდევ გაუმდარი. ამიტომ ცოტა ხანი დაანებეთ, იპოვოს თავის კუთხე კუნჩული, მოუსმინოს და მუსიკას, რამე დახატოს. Ძალიან მალე მთვარე გადაევლი სამწერტო, შეიძლება რამდენიმე წუთში მოხდეს. Მოვა გადასარევი განწყობას და მერე გააგრძელებს თქვენთან ურთიერთობას. Და კერჩხებების მაცივარე ამ პერიოდში უნდა იყოს სავსე. ეს უნდა იცოდნენ, რომ ფსიქოლოგიურად შეიძლება კერჩხებების მაცივარე სულ სავსე უნდა იყოს. საერთოდ კი, მაგრამ ახალ მთვარეობაზე რეაგირება ორმა გიაქვს. სიმწაფრეა ეს ნიშანი. გასმის და ამიტომ ეს ზეგავლენა არავით არ ეხა ახალი მშვენი საქმეები ამ კვირაში არ გინდათ. ყოველდღიური საქმეები შემოეფარდოთ, შემოქმედებით სფეროში კი ბატონო. იმუშავეთ. Ai lume, vine are chiar ძალიან ქარიზმატული, ძალიან სექსუალური, ძალიან შემოქმედებითი, ახლა ძალიან ძალიან კარგი თამადა, ახლა განსაკუთრებით. Აო, მახიანი სასწაულად გაუძღობა სუფრას, სხვა შეიძლება სხვადასხვა სახის ლატარეებში შეიძლება წარმატებას მიაღწიოს. ეს პერიოდი, როდესაც მიმართვა ხელმძღვანელობისათვის იქნება ძალიან კარგი და ახაც შეიძლება დაინტერესდნენ მისი პერსონით. Ლომებს თხოვრობ, ახლა მაქსიმალურად რეაქტორი შეიძლება ახალი საინტერესო ინფორმაცია მიიღონ, გაუმჯობესონ ურთიერთობები დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან მიმართებაში და ხრივ ავტორიტეტის საგრძნობად აიმაღლონ, მაგრამ წალკუშა დინება თქვენ შეგეხებათ. წალკუშა დინება უკავშირდება რას ამ კვირაში? ზედმეტად არ იზარმაცოთ სიზარმაცისა და ხინისადმი მიდრეკილება მატულობს. აგნა გამომდარე საქმეების გადამდების ტენდენცია მატულობს და მე შეიძლება ერთბაშად მოუხდეს ყველაფრის გაკეთება, რაც ძალიან დაძებავს ნერვულ სისტემას და შეიძლება საქმეს გააფუჭოს. და კიდევ რა, მეორე ფულის უკარაქტო ხარჯვასთან ერთად სულტრაფულო მატულობს მის ხასიათში. აი ეს შეიძლება გახდეს ხელი შემშველი ფაქტორები და კიდევ აკონტროლებთ ეგოიზმი. Ცოტა ამ ნიშანს იმდენად კარგად გამოსდის ყველაფერი, იმდენად პოპულარულია, რომ ცოტა ეგოიზმი გახდეს ხელი შემშველი ფაქტორი ურთიერთობებში. ამიტომ თავდაბლობა ცოტა წინაპლანზე და ნახეთ რა კარგად წარიმართება ყველაფერი. ქალწული, შემო კარგო, აბა, დაინტერესებული პირი. არიქა. პირველ რიგში ქალწულთა ენერგოტონუსი დაბალია. Ამიტომ ეხლა ვერო გითხრა რომ ქალწულმა არ უნდა იმუშაოს, არაფერი არ აკეთოს, ეს მათთვის სიკვდილის ტოლფასია. საჩვეულია ქალწულს რაღაცა არ აკეთოს, გამორიცხულია, ხო? მაგრამ მოდით ესე ვთქვა, ცოტა შეამცირეთ თქვენი მოქმედების დინამიკა, იმიტომ რომ ტონუსი რადგან დაბალია, მაინც დაღლის ტენდენცია და სხვა შეიძლება ამას ვერ გზნობენ, მინდა გითხრა. იმიტომ რომ მაინც უნდათ მუშაობა და მერე გადამეტებული მუშაობის შედეგად უკვე ეწყება ცოტა გაღიზიანება მაღალი. ხო, პატარა რაღაცაზე წუწუნი წრომანებზე ჩაძიება, ზედმეტი პირდაპირობა და აღიზიანებენ მერე და ვერ ხვდები არ შეიძლება, აი რამდენჯერ მithქვავს. აი გახსოვთ რა გითხარი დილი და რომ არ გადაიტვირთო, იმიტომ საღამოს აღარ ვარგებ შენ ნერვული სისტემა. ზუსტად ესე ხდება, თვითონ ვერ ხვდებიან ამას. ამიტომ ნუ გადაიღლებით, ნუ გადაიტვირთებით, რომ მერე ეს არ გადავიდეს პარტნიორულ სირთულეებში, მაშინ მინდა გითხრათ რომ პროფესიონალური კუთხით კარიერული განვითარების კუთხით კვირა სავსებით ნორმალურია. თუ არ გადაიტვირთები და აი ნორმალურ მდგომარეობაში იქნები, დასვენებას მისცემ თავის დროს და საქმეს, მაშინ უფრო მეტად შეიძლება მატერიალური დივიდენდებიც მიიღოთ ადრე დაწყებული საქმეებიდან და ეხლა შეიძლება საინტერესო ბიზნეს პროექტებიც გიჩართ. Sastori, თავარი ფავორიტი, არანახულად ქარიზმატული, არანახულად საინტერესო პიროვნება, გონება მახვილი, ფრიად კონტაქტური, ყველაფერი გამოსდის. წინვალი ორგანიზატორული მონაცემების მატარებელი, კარგი შემოქმედი, აი ახლა მიუშვით სასწორი. მოლაპარაკებები გინდათ, რთული საქმეების გაჩარხვა გინდათ, ყველაფერი ეხერხება, მაგრამ აქ ერთი ახლა წყალქვეშა დინება აქაც. ხო ამას მეაქცეთ ყურადღება რა? მატულობს სიჯიოდა და ეგოიზმი მასში. იმდენად კარგად გამოდის, იმდენად პოპულარულია და იმდენად ასე ვთქვათ, კარგად გზნობს თავს, რომ შეიძლება აი ეს ვერ შეამჩნიოს თუნებები, როგორ შემოეპარება მის ხასიათს. ამიტომ აი ამას მეაქცეს ყურადღება. Tu amas dai okeps ert-ertis saupetso qira tsulis garmelobashi mistvis qovel khriv. Morios, ai vinari problemuri qolazo metat. Pavlim trebi, chorebi, intrigebi, zveli shousulebeli, valdebulebebi an valebi, qolapere akhla ichs tavs ekha sheakhseneben. Ეს ეს ნიშანია, რომ ის ერგოტონუსი კლებულობს. უფრო მეტად ახლა ურჩევნია მორიელს განმარტოება. ზედმეტი ხალხის კი აღიზიანებს. დაკნა გამომნარი იყო ყურადღებით. ჯერ ნაბიჯი გადადგით, მერე გათქვით. არაფერი წინ და წინ არ გათქვით. მომეტარეთ ყველაფერი უკვე. ვენერა ტოვებს, ანუ ეს ის ამბავია. არა, მარტო ის არა, რომ ვენერა ტოვებს, ეს არის მათი დაბადების წინა ზოდიაქოს ნიშანს გადასვლა. ზე სასტორს, როდესაც
ergo tonusi წლის განმავლობაში ყველაზე დაბალია გამნიშნას. ადვილად შეიძლება გაცივდეს, გადაიღალოს, ტრავმულ აორებულმა ტენდენციებმა ჩინოს თავი, უყურადღებობა, მათი სარკაზმი, გაღიზიანება, ზედმეტი ეჩვიანობა, სიჯიუტი აღწევს პიკს, აპოგეას, ამ დროს ცოტა ფრთხილად. Როეს კომპლექტებში არ გადაიზარდოს. Მშვილდოსანი, ფრია წარმატებულია, პოპულარულია, ენერგიული, აქტიურია, ყველაფერი გამოდის. ძამნიშვან მისთვის ახლა ირგვლი ყოფთა პარტნიორთა თანადგომა, დახმარება კოლეგათა. ამიტომ მაქსიმალური დიპლომატია, მაქსიმალური პატივისცემა გამოხატეთ ირგვლი ყოფი ადამიანებს. მაშინ მათ თანადგომას იბევებს და ეს თქვენი დიდი წარმატების ფაქტორი, პრომოდის გავლენიანი პირები გეხმარებიან, ხელმძღვანელი პირები გეხმარებიან, ყველაფერი გამოდის. ამნიშვნელს თან ძალიან აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ოპტიმიზმის მომტანი ამის არასასიამოვნო დღეებში და ასეთ დღეებს გვილამაზებს სწორედ შილდოსანი. ამიტომ აქტიურად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი გაქვთ ყველა დონეზე. რაც შეეხება თხის ქას, ენერგოტონუსი მათი კლებულობს, უნდა გაითვალოს და ერთი რამ. ხა პარადოქსული სიტუაცია. კარიერული განვითარებისთვის ძალიან კარგი პერიოდია, მაგრამ ორგანიზმის იმუნიტეტი კლებულობს. ზოგი რა უნდა ქნათ, შეუხამოთ, პარიტეტები პოვოთ. Sedmetat targeta vigalot, tan davis svenot, romiscet organism, adgenista shvaleba, magram tan aktivurat vimokvedot, aim parglepshi asas organizme gvazlobs. Imito gadat virtua nishnavs gadaglas, gaghizianebas, sedmetit tkveni sijiutis gamovlenis da ukve komplektebs. Tu ar gadavigalebit, mashin ikneba ertet saukvetso period, sheleba ak akhali tanamdeoba miigot. Sheleba zalan saintereso tsiandadeba profesionor ganvitarabastan dakavshevit. Khelsgvandelta ketel gamtsqoba daebeot, rats sheleba gaxtes tkveni shemdgomi ideebis realizatsiis, materialodgomareobis gamujobesobis faktor. Ამიტომ კარიერული განვითარების კუთხით საკმაოდ კარგი კვირაა. მერწმული, ა შემოკარგება ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. ენერგოტონუსი თქვენი საკმაოდ მაღალია. ამიტომ შეგვიძლია ძალიან საინტერესო თქვენი ორიგინალური იდეები განახორციელოთ, რადგან რომ სასტორი ზონაში ვართ. ჰაერისტიკია, თქვენი სტიქია. და როცა სასტორშია მზე, ადამიანები უფრო ადვილად იგებენ ახალ იდეებს, ორიგინალურ იდეებს, რაღაც არასტანდარტულ მოქმედებებს. არა აქვთ ეს გართულება, რაც კალთულის პერიოდში ჰქონდა ჩვენ. ამიტომ ახლა შეგვიძლია გამოავზეროთ ეს იდეები, თუ რამე პრობლემები იყო, მოაგვაროთ მოაწესრიგოთ, წარსულს დაუტოვოთ, ახლებური ურთიერთობები ჩამოაყალიბოთ ადამიანებში და ეს თქვენი სულიერი ტრანსფორმაციის, ახალი საინტერესო ინფორმაციის მიღების პერიოდია, სხვაში უცხოელებთან კონტაქტებისთვის. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი თუ გინდათ უცხოელების ათვისება, თანამედროვე ტექნოლოგიების კიდე მეტად გავლენთარება და გამოყენება წარმატებით ყოველხრივ სასიკეთო პერიოდი გაქვთ. ამიტომ ფინანსური კუთხით, რაღაც შენაძენის კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო დრო. ამიტომ თქვენ არ აქვთ უფლება ახალ სიზარმაცისა და არაფრის კეთებისა. პირიქით, აქტიურად და თავზები დაგჭირეთ. Ჩვენ თემზების ერგოტონუსი კლებულობს, მაგრამ წარმატების ფაქტორი საქმეში აქ. ამიტომ აქედან გამომდინარე, აქაც იგივე ვარიანტია, რაც ჩვენ გვაქვს თხის ქასთან. ამიტომ არ გადაიღალოთ, ზედმეტად ნუ გადაიტვირთებით, ზედმეტ პასუხისმგებლობას მაინც ნუ აიღებთ საკუთარ თავზე, ვიდრე მაშინ ადვილად დაიღლებით. და ამიტომ მიცეთ საშუალება ორგანიზმს, რომ აღადგინოს დახრძულ ენერგია, მაგრამ შეგვიძლია თან აი ამის ფარგლებში ძალიან აქტიურად იმოქმედოთ. თან იღებთ დახმარებას პარტნიორებისგან, მეზობლებისგან, მეგობრებისგან, კოლეგებისგან, ყველგან მოდის დახმარება. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ხო შეუწყობს როგორც ფინანსურ წარმატებებს, შემოქმედებით ინჩის დონარის ახლებურად გამოვლენას, საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღებას, ზედმეტი გადატვირთვის გარეშე ძალიან კარგი პერიოდი გაქვთ. ხელს უწყობს იგი როგორც მატერიალურ-მდგომარეობის გამოჩენებას, ასევე პირადი ურთიერთობების გამოჩენებას და ნელ-ნელა საზოგადოების თქვენ მუთხენდამი მოზიდვას და ავტორიტეტის ზრდას. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ.